Hey, salami ყველას, მოკლედ დაგიბრუნდით შემდეგი devlog ვიდეოთი და ხო, მოკლედ დღევანდელ ვიდეოში ესე იგი მინდა რომ უშუალოდ menu მოურჩე და ასევე ნელ-ნელა gameplay-ის აწყობა დავიწყო. Ну, საკმაოდ საინტერესო რაღაცები გელოდებათ და ხო, მე ბევრს არ გავგრძელებ და დავიწყოთ. ესა გამოიყურება ჩვენი თამაშის მენიუ. მენიუ რა იდეაში მთავარი ლაუნჩერი, ჰოუმ სკრინი შეგვიძლია უწოდოთ, სადაც ყველაფერი არის მოცემული, სიახლეები, ჩვენი პროფაილი, ასევე დამატებული იუზერები და ბლა ბლა ბლა. ხო, მოკლედ თამაშს გავუკეთე ესეთი ფუნქცია, რომ პორტრეით მოუდში არ შეგვეძლოს ჩართვა, იმიტომ რომ ლენდსკეიპ მოუდია მთლიანი თამაში, ამიტომ ამის შეზღუდვა გავაკეთე. Да, идея шеха მინდა გავაკეთო ნიუსები და ასევე შოპი, რა თქმა უნდა, ყველაფერი სტატიკურად, იმიტომ რომ ჯერ სერვერი არ მაქვს აწყობილი და არც მონაცემთა ბაზა გვაქვს. ამიტომ ხო, იდეა შეხ შევოცდები უფრო დავხვეწო მენიუ და რაც აკლია ისინი დავამატო. gameplay-ის UI-ც არ დამვიწყებია, მოკლედ. პარალელურად აქაც მუშაობდი და ხო, ну, რა თქმა უნდა, ბოლომდე არ არის აწყობილი, მაგრამ ერთადერთი პრობლემა, რაც იყო და რაზეც ფიქრი მიწევდა, იყო ის, რომ საიდან წამოსულიყო ეს დიდი SVG რუკა. თავიდან თქვი, რომ უბრალოდ კლიენტის მხარეს ყოფილიყო, მაგრამ იდეალურ ვარიანტად მივიჩნია ის, რომ უბრალოდ ბექი მხარეს სერვერში შემექვნა TXT ფაილი, მანდ ჩამეს უბრალოდ ჩამესო მთლიანი SVG და request-ის სახით, ასე ვთქვათ, სერვერი მიგზავნის ამ TXT ფაილს, შესაბამისად უფრო აღწია პერფორმანსით, კოდიც უფრო სუფთა გამოვიდა და ნუ ეს პრობლემა იდეაში ავირიდე თავიდან. Ну, ეხლა დამჩა, ასე ვთქვათ, დანარჩენი პოპ-აპების დამატება, რაც უშუალოდ gameplay-ში არის ოფციები, მაღაზია და ასე შემდეგ. აქ უკვე დავიწყე ესე იგი gameplay-ის UI-ის გაუმჯობესება, სხვადასხვა data კომპონენტების ჩაშენება და ასე შემდეგ. Ну, ეხა რეალურად რუკა შავი, იმიტომ რომ ჯერის ფუნქცია არ მოხს გაწერე, რომელიც იდეაში სერვერის მხარეს უნდა გაიწეროს, რომ ფერების, უბრალოდ ფერების მიხედვით გადანაწილდეს ქვეყნები. რეალურად ეგ ლოგიკა ჯერ არსოს, ამიტომ დეფოლტად რუკის ფერი იქნება შავი. Ну, ეს იმაში არ მიშლის ხელს, რომ UI განმოვითარო. ასევე UI-ის აწყობაში საჭირო რომ მოვარგო ნებისმიერ დევაის, იმიტომ რომ ვინც არიცოდით, ეს თამაში არა მარტო ბრაუზერში, არამედ დესკტოპ აპლიკაციის სახითაც იქნება Steam-ზე, როგორც Windows-ისთვის, ისე macOS-ისთვის, Linux-ისთვის და ასევე მინდა რომ iOS-სა და Android-ზეც გავაკეთო. მოკლედ, ვცდილობ რომ მთლიანად cross-platform-ის აპლიკაცია იყოს. რამდენიმე საათიანი კოდის წერის შემდეგ, ასევე აუარებელი ბაგების, სირთულეების და უამრავი დაბრკოლებების შემდეგ ვიგრძენი, რომ კოდის წერას ვეღარ ვაგრძელებდი. შემდეგ ვეძებე პრობლემის, ასე ვთქვათ, არსი და თურმე მშია. ხო, მშია, ვკდები.
მოკლედ ეხლა არის ნიწვერი რას მიგავს. ხო, ეხლა არის ღამის პირველი ნახევარი და ხო, მოკლედ უცე გაჩვენებს თუ რა გავაკეთე. ეს არის მენიუ ვიდეოში. უბრალოდ თითქმის დავასრულე, აი ეგ რაღაც შოპი გავაკეთე. ის სლაიდერით, მაგრამ ნუ აქ კიდე რაღაცები არის გასაკეთებელი. ნუ ეს ნიუსები. აქ ლიდერბორდი რა თქმა უნდა ყველაფერი სტატიკურადაა და დატა ჩაბული არ არის ჯერ, იმიტომ რომ ეს სერვერი უნდა წამოვიდეს. აქაც ერთი პოპ-აპი სადაც თამაშის ინსტრუქცია იქნება გასაწერი. ნუ ეს იდეაში იცით. და ხო რა ვიცი. ასევე საუნდი ჩავამატე. უბრალოდ ეხა მიუტზე მაქვს, ამას თუ გადავიყვან ან მიუტზე. იმედი ახმა გესმით. ისეთ საუნდტრეკი რო უეჭველი ხოდი გაქვს რო ითამაშო. და ხო, დარჩეს ნახოთ შემდეგ ნაწილებში. ხო, ესეც დამოვიწყდა რომ ეჩვენებია, ეს არის უშუალოდ play scene. თავიდან ესეთი ანიმაციით მოდის. და შემდეგ გამოიწერეთ ეგეთი რაღაცები, ნუ შეგვიძლია პროფაილი ნახოთ, აქ შეგვიძლია ჩატი გავხსნათ, აი ესე. ოფციები. ნუ აქ ზუმი, zoom out-ი. ენი და ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში პროექტი ავტორთ GitHub-ზე უბრალოდ რეპოზიტორი გავაკეთე, მაგრამ ყოველად კოდის წამოღებას ნუ ეცდებით, იმიტომ რეპოზიტორი პრაივატია, ანუ მხოლოდ მე ვხედავ ამ რეპოზიტორს მაინც ყოველ შემთხვევაში, იმიტომ რომ ანუ რა ვიცი, ჩემ კომპიუტერში რამე დაემართოს, სადმე სერვერზე მაინც კონდეს პროექტი შენახული, იმიტომ რომ დიდი ალბათობით გრძელვადიანი პროექტი იქნება. და ხო, მოკლედ ამით დღევანდელი დევლოგი იდეაში დასრულებულია. თუ მოგეწონა ვიდეო, იცით რაც უნდა ქნათ, ასევე თხოვნა იქნება რომ გამოყვეთ Instagram-სა და TikTok-ზე, სადაც მეტნაკლებად ვაქტიურობ. და ხო, ყველას მოულ შეხვედრამდე, ნახვამდის. როგორც